მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გავაკეთებ პატარა სესია საჭარაბეთზე და თან დავათვალიეროთ, მიმოვიხილოთ ახალი სოფტი აჭარაბეთის, რავი, ალბათ არის მაინც რაღაც ინტერესი, თან ჩემს აზრსაც ვიტყვი, უკეთესობისკენ შეიცვალა. წინასწარ ვიტყვი, რომ რაღაცეები უკეთესობისკენ შეიცვალა, მაგრამ რაღაცეები გამოსასწორებელი იქნება აუცილებლად, მაგრამ ნელ-ნელა ალბათ ეს სოფტი უნდა იძლეოდეს წესით საშუალებას, რომ გამოსწორდეს რაღაცეები. პირველია ეხა მაგალითად წინასწარ ვიტყვი რომ უკეთესობისკენ შეიცვალა ის რომ ფუნქციები დაემატა. უფრო მრავალფუნქციური სოფტია, ეს კარგია, ვიზუალურად ძველს გავს. თვითონ დრამატულად არ შეცვლილა ვიზუალურად. თვითონ მაგიდის სტრუქტურასაც შეეხება, მაგიდაც განსხვავდება. ვერ ვიტყვი რომ უკეთესობისკენ ან უარესობისკენ, ეხა წინა სოფტი ზოგადად აჭარაბეთის წინა სოფტი ამის წილაც იყო. ისეთი სოფტი იყო, რომ უარესის წარმოდგენა მართლა ძნელი იყო რა. ამას ირონიის გარეშე ვამბობ, სერიოზულად ვამბობ, არც კლიენტი არ ქონდა. კლიენტი არც ამას არ აქვს, მაგრამ რაღაცა ვარიანტი აქვს, აი აპლიკაცია, პირველი მოდი ეს ვნახოთ. გადავდივარ ესე და მიშვებს აპლიკაციაში რა. ეს აპლიკაცია ხა ვისაც დაყენებული არ ექნებოდა, იმას დააყენებინებდა და მე გადავუშვებდა აპლიკაციაში რა. ეხლა მე აქ დაყენებული მაქვს და ეს გაკეთებული. მაინც საიტიდან შევდივარ, პირდაპირ აპლიკაციას რო ხსნი, იქიდან ლოგინს ვერ ვაკეთებ, საიტიდან შევდივარ, ხსნი ბრაუზერის ვერსიას და მე გადავყავარ აპლიკაციაში. თუ სხვანაირადაც არის მოსახერხებელი, პირდაპირ აპლიკაცია რო გაიხსნას, უკვე ჩვეულებრივი კლიენტივით იქნება და ეგ კარგი იქნება რა, მაგრამ ჯერჯერობით ეგ ვარიანტი ხელმისაწვდომი მე მგონი არ არის. ყოველ შემთხვევაში ეხა ამ წუთას არ მიცდია, მაგრამ აი გუშინ მაგალითად არ იყო ხელმისაწვდომი. შევხედოთ. თვითონ ლობის, ლობი ეხა არის ჩვეულებრივი, ვიზუალურად ნორმალური ლობია, ჩემი აზრით არც ცუდი არც კარგი, არ შეიძლება რამე ითქვას ამასთან დაკავშირებით ისეთი განსაკუთრებული. ტურნირებსაც შეეხება, ეხა აჭარაბეთის ტურნირების სტრუქტურებით მე არ ვარ მოხიბლული, ზოგადად ეს არ არის საიდუმლო. მაგრამ ეს არ არის დამოკიდებული, ამ ცვლილებაზე კონკრეტულად ეს არ არის დამოკიდებული. ტურნირების სტრუქტურები ხა ძველ სოუჩით შეიძლება რომ კარგი ყოფილიყო, ან პირიქით ახალ სოუჩით შეიძლება რომ ცუდი იყოს. მაგრამ მაინც შევხედოთ აი სტრუქტურებს, მაგალითად აქ არის ხოლმე ძალიან დიდი გვიანი რეგისტრაცია, ძალიან სწრაფი ბლაინდები, 6 წუთია ბლაინდები, მაგალითად ამ ტურნირზე, რაც ნორმალურია ტურბო ტურნირისთვის და ლეით რეგისტრი არის საათნახევარი, რაც აბსოლუტურად ნორმალურია ტურბო ტურნირისთვის. ადრე ეს სხვანაირად იყო ხოლმე, მე მგონი ეს ვარიანტი მაინც რაღაცა თითქოს გასწორდასავით რა. აქ არის აი ესეთი ტურნირი 5-არიანი, რომელზეც 3 საათია გვიანი რეგისტრაცია და 6 წუთია ბლაინდები. აი ხა ეს იგივე ტურბო ტურნირია და 3 საათი გვიანი რეგისტრაცია, აი ესეთი რაღაცა, აბსოლუტურად გაუგებარია ჩემი აზრით, იმიტომ რომ რავი, რაღაც ეტაპზე, აი მაგალითად ხო მეათე ლეველზე ხო იქნება 1 საათი გასული ტურნირიდან, ტურნირის დაწყებიდან რაღაცა 29-ე ლეველზე ჯერ კიდე შესაძლებელია რებაი, როცა 9000 არის დიდი ბლაინდი. და 9000-ია დიდი ბლაინდი, ეს ნიშნავს იმას, რომ სასტარტო სტეკი არის 20000 ჩიპი, რაც ნიშნავს, რომ 2.5 ბლაინდიც არ არის. აი თავისი ორმაგირებაიც რომ მიამატო, მაგას რაღაცა 5-6 ბლაინდი გამოვა. აი მოკლედ ორმაგირებაი იქნება ჯამში 6 ბლაინდი რა. არც. არა ხო, 6 ბლაინდი. კი ბატონო. ცოტა მეტი. და რაც არის, გაუგებარი რა, რატომ უნდა გააკეთო ესეთი სტრუქტურა? გააკეთე 8 წუთი მაშინ. 8 წუთი გააკეთე უბრალოდ სტრუქტურა და იქნება რეგულარ სპიდი და ესეთი რაღაცა არ მოხდება რა. უბრალოდ თამაში ფუჭდება ესე დროს, თამაში ფუჭდება იმით, რომ რაღაც მომენტში უკვე გვიან ეტაპზე, როცა პატარა სტეკებით ხართ მოთამაშეები, ბლაინდებზე შეტევას, ბლაინდებზე მოპარვას, ასე ვთქვათ, სტილინგს აზრი ეკარგება, იქიდან გამომდინარე, რომ ყოველთვის არიან ვიღაც ავტოოლინები, რომლებაც გააკეთეს, რებაი და 30000 ჩიპი აქვს, 9000-ია ბლაინდი, 3.5 ბლაინდი აქვს და არც და ავტოოლინები არიან ჩათვალე ეგენი და როცა ავტოოლინები გიზიან მაგიდაზე, მანდ ახლა სტილინგს არანაირი აზრი არ აქვს, შესაბამისად უნდა დატაიტდე ძალიან, ბლაინდები კიდე ძალიან მალე იზრდება და საბოლოო ჯამში ისე გამოდის, რომ ბოლო 1 საათი დაახლოებით გვიანი რეგისტრაციის მიდის ძალიან უაზრო თამაში, ეს ავტოოლინები, წესიერი სტეკები მცირდება ზომაში და საბოლოო ჯამში გვიანი რეგისტრაცია რომ თავდება, რაღაცა ჰიპერტურბო ტურნირს ემსგავსება და სადაც
თამაში გაცილებით ნაკლებად საინტერესო ხდება რა ერთ სიტყვით და ეს პრობლემა ისევ არის აქ როგორც ხედავ, მაგრამ ეს soft-ზე არ არის დამოკიდებული. ეს სხვა სახის პრობლემა არის. კარგი. მოდი გადავიდეთ უბრალოდ soft-თან დაკავშირებით. პირველი ის თქვი რომ აპლიკაციის ეს აპლიკაცია რახან არის შემოთავაზებული უკვე კაია, მაგრამ კარგი იქნება რომ პირდაპირ ლოგინი შეიძლებაოდეს აპლიკაციაში. რაც შეეხება ფუნქციებს, აქ ჯერჯერობით ყველაფერი ისეა, ტურნირები არის დამატებული რაღაც შედეგები, ცოტა ვითამაშე მე აქ რაღაცა შედეგები აქ 30 ლარი წამიგია. თუმცა აქ კარგად ჯერჯერობით ვერ ვკვევი, თუმცა ვიდეო ისტორიის ვარიანტია, მე მგონი. აბა ერთად, show hands. შეგვიძლია ნახოთ აი დარიგებები. შეგვიძლია ნახოთ რაღაც დარიგებები. ეხლა აქ საინტერესო დარიგება რაღაც არაფერი არ არის. აბა მაგალითად აი აქ ნახოთ რამე დარიგება. რაღაცა დიდი დარიგება აქაც არ ჩანს რომ სანახავი იყოს რამე, მაგრამ აბა გავხსნათ. კი ბატონო, ნუ ვიდეო ისტორიაა. ეს წინა სოზე ხელმისაწვდომი არ იყო, რაც ნუ საშინელება იყო, რა თქმა უნდა. უკვე ეს პლუსია. ეს ნუ ანუ ძალიან დიდი პლუსია. აქედან შეგვიძლია გამოვიდეთ, თუ როგორ უნდა გამოვიდი აქედან. წარმოდგენა არ მაქვს. კარგი. მოიცა, ვისწავლოთ. exit replay. კი ბატონო, ეს ერთი. მოდი გადავიდეთ უშუალოდ მაგიდებზე. ხო, აქ კიდე ფუნქციებია, რომელიც გასასწორებელია, ანუ ყველაფერი medium-შია შეტანილი, ანუ high stakes-ზე არის რაღაცები, მაგრამ ძირითადად medium-ზეა რა, ძირითადი ლიმიტები და საერთოდ რო იყოს ესეთი ჩასაწერი, რომ ან ზუსტად ეს run limit-ი გინდა, ეს ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ნუ მინიმუმ ძველი როგორც იყო, ისე მაინც არის გასასწორებელი. აქ არის რომ ეს დასარეგულირებელი პირიქით არის, ანუ რატომღაც, ნუ არა უშავს. კაი, ჩვენ რამე პატარა ლიმიტი ვითამაშოთ, აი გავხსენი ახლა მაგი და ეს ძალიან უცნაური რამეა, ეს რაღაცა მე არც არ მინახია. დავუშვათ გავხსნათ არის პლეილისტი. პლეილისტი რაღაცა და waiting list-ი არის big blind-ზე დავალდება. ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი მოდი hold-ემიდან ავიღოთ კიდე რამე მაგი და NL5 ავიღოთ, ეხა ის არა მაქვს, ანგარიში არა მაქვს. ბოლოს მე აჭარაზე არ ვთამაშობ და დავდგეთ waiting list-ებში. ესე იგი, ეს ორი ფუნქცია, რაც შეეხება waiting list-ებს და რაც შეეხება big blind-ზე დავალდებას არის ძალიან კარგი ფუნქციები. ძალიან გაასწორებდა რომ იყოს big blind-ზე ადგომა, აი როგორც ახლა არის sit out-ი და ის ხო, ესე რომ იყოს big blind-ის გამოტოვება, ეს იქნება ძალიან კარგი ფუნქცია, ან ძალიან დააჩქარებდა, ასე ვთქვათ, რეგულარებისთვის, ასე ვთქვათ, ძალიან გაამარტივებდა, ასე ვთქვათ, სესიის დახურვას. ან big blind-ზე დასითაუტება, მაგალითად თუ 1-2 წუთი შესვენება გინდა რაღაცა, ან მე გასვლა ტუალეტში გასვლა ან რაღაც ეგეთი, რომ აი big blind-ზე დასითაუტების ფუნქცია რო იყოს, ანუ ყველა მაგდა დამისითაუტე big blind-ზე ან რაღაც. ეგეთების საშუალება თუ არის, ეს ვაფშე ძალიან კომფორტულია, საერთოდ. ეხლა რაც შეეხება თვითონ ფუნქციონალს. აქ არის auto except run twice. ეს ფუნქცია მე ჯერჯერობით რა მაგიდებზე არ შემხედრია, მაგრამ თუ აქვს run twice-ის ფუნქცია, ეს არის ძალიან კაი რაღაცა, თუ არა აქვს იმედია ჩაირთვება. დისპერსია სამცირებს ძალიან. ეს არის ბორდი როცა ორჯერ იხსნება ეს ეგ ფუნქციაა რა. ვინც არ იცის, ანუ all-in-ის შემთხვევაში შეგვიძლია run twice-ზე შევთანხმდეთ ორი მოთამაშე და ორჯერ გავხსნათ ბორდი იმ სტადიიდან, რომელ სტადიაზეც შევთანხმდებით all-in-ზე. მაგალითად ახლა თუ terms-ზე წავალთ ხო, all-in-ში მარტო რივერი გაიხსნება ორჯერ. და ნუ ხშირად იქნება ხოლმე სპლიტები, ხშირად გავიყოფთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამის ხარჯზე, ანუ ის დისტანცია უფრო ადვილად გროვდება და ერთი სიტყვით დისპერსია მცირდება. რაც
ზოგიერთ მოთამაშეს ასე ვთქვათ, ემოციურად უმსუბუქებს პოკერის თამაშს, მაგრამ ზოგიერთ მოთამაშეს პირიქით ვისაც კარგი ნერვები აქვს და პრობლემა არ აქვს დისპერსიასთან დაკავშირებით, ისინი არ თახდებიან ხოლმე რანი თვაისზე და შესაბამისად სხვა მოთამაშეები თუ გაიტელტებიან რაღაცა დისპერსიის გამო, მათთვის ეს უკეთესი იქნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ვისაც არ აქვს ძალიან მაინდა-მაინც კარგი ნერვები და თვითონ იტილტება დაუნსვინგებზე და ასე შემდეგ, მაგათთვის რანი თვაისები ძალიან კარგია. მოკლედ გემოვნებაზე არა. ხო, კიდე აბა რა არის ფუნქციებში უცებ შევხედოთ, ანუ big blind-ზე დაავდება ანუ რაღაცა ფუნქციები აქვს. მე ხა sound effect-ები გამორთული მაქვს, მოდი ჩავრთავ. მე იმიტომ რომ ძიად არ მიყვარს, მაგრამ ანუ ვისაც უყარს, ანუ შენს მაგიდას რომ მოგდებს, იმ მაგიდაზე შენი სვლა რო არის, ანუ ხმა აქვს, შენ მაგიდას ამოაგდებს, ასე ვთქვათ და ასე შემდეგ, რაღაც ეგეთი ფუნქციები არის. ეგ, ну, ვიღაცისთვის კაია, ვიღაცისთვის სულ ერთია, ჩემთვის მაგალითად სულ ერთია. მოდი, შევუტიოთ. ეხლა ჩავრთე ხო მე ხმა მე მგონი. ეს სათაოდ ყველა მაგიდაზე ჩავრთო? ჩაირთო. აქ მივიღე raise-ი, ну, sizing-ი ისეთი არ აქვს, ვერ დავყრი. მიუხედავად იმისა, რომ დიდი არაფერი საინტერესო არ მაქვს. ცოტა პატარა თაიმანკებია, ეგ ფაქტი. მაინდა-მაინც კაი არ არის, ტუსკაროლი, იზოლირება გავაკეთოთ. აქ დავყრი. ну 4 ქოლი, კერძო 3 ქოლი მივიღე და შესაბამისად უკვე დამთავრდა ეს დარიგება ჩემთვის. რა შეეხება ახლა მე-6 მაგიდის დამატებას, მოდი მოვახდენოთ დემონსტრაცია. დავუშვათ უბრალოდ როგორ იქნება და ანუ ახლა თქვენ რამხელა მონიტორზე უყურებთ ამ ვიდეოს, მაგას გააჩნია, მაგრამ ახლა მე ამ მომენტისთვის 24-იან მონიტორზე ვთამაშობ. ზოგადად 27-იანი მონიტორიც მაქვს. 6 მაგიდაზე აი ვერ ვიტყვი რომ არაფერი არ ჩანს მეთქი, ანუ ნორმალურად ჩანს. ახლა წინა soft-თან შედარებით დიდი განსხვავება მეთქი ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ 24-იან მონიტორზე 6 მაგიდას დიდი ასე ვთქვათ ის წინა soft-ი ძალიან ცუდად დაჩვენებდა და აქაც ახლა ძალიან ცუდად ჩანს 6 მაგიდა რა. მაგრამ წინა soft-ის განსხვავება ჰქონდა რომ კარგი თაიმბანკები იყო იქ რა. კარგი თაიმბანკების პირობებში, ანუ არ გეჩქარებოდა და უცებ ამოღამებდი რა, სად რა გაქვს და როგორ და რანაირად თუ რამე დაგელოდებოდნენ რა. აქ რახან ცუდი თაიმბანკებია უკვე 6 მაგიდის თამაში აქ ვერ იქნება მაინდა-მაინც კომფორტული ჩემი აზრით. ну მინიმუმ 24-იან მონიტორზე მაინც. 27-იან მონიტორსაც შეეხება მე ხა ამ წუთას არ მაქვს ჩართული ჩემი 27-იანი მონიტორი, იქიდან გამომდინარე რომ ну რაღაც ჩემი ისინი მაქვს რა, ასე ვთქვათ, გემოვნების ამბავში მე მაგალითად ჩვეულებრივ სახმარად რა, არა მარტო პოკერის თამაში, არამედ ჩვეულებრივ სახმარად რაღაც YouTube-ზე შედი რაღაცები იჩალიჩე. წერე იკითხე რაღაცა, ანუ აი ზოგადად რასაც ვაკეთებ ინტერნეტთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, 27-იან მონიტორზე მუშაობა ძალიან არაკომფორტული, არ მომწონს რა რატომაც რა, ერთ სიტყვით ძალიან დიდი მეჩვენება. ну ძალიან დიდი არ მეჩვენება, მაგრამ ну გააჩნია რა. 27 მონიტორსაც გააჩნია ახლა, ძალიან მაგარი მონიტორი არ მაქვს რა, რაღაცა ჩვეულებრივი Samsung-ის მონიტორი მაქვს, Full HD, რომელიც არ არის კაი რა. ზოგადად 27-იან სოვიდო Full HD არ უნდა იყიდო რა, ჯობია რომ ან QHD იყიდო, ან 4K რა. ხო და შესაბამისად მაგიტომაც არ ხმარობ მაგ მონიტორს და თუმცა როცა აჭარაზე ვთამაშობდი, მაგ მონიტორს ხმარობდი. ეხლა 24-იან სხვა, ორცალ იდენტურ 24-იან მონიტორს ხმარობ და ეგ აი იდენტურები რო არის, ორი ცალი იდენტური მონიტორი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და რაღაც ეგეთი. აქ აგრესიის გაგრძელება ზოგადად მიზანშეწონილია, მაგრამ აი 3 ოპონენტი იყოს, ეხლა მაგას, კერძო 4 ოპონენტი იყოს, საერთოდ მაგას აღარ შევხედე, რა თქმა უნდა, აზრი არ ქონდა აქ აგრესიის გაგრძელებას, მაგრამ ზოგადად ფლოპი ძალიან ხელსაყრელია იმისათვის, რომ აგრესია გააგრძელო, რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ 4 ოპონენტი რო ყავს, მან ანუ უბრალოდ დაივიწყო ყველაფერი და ანუ აზრი აღარ აქვს რა ეცეთ რა. მარტო ველიუზე. კაი, ცოტა ხანი ვითამაშეთ ხა. 4 მაგიდა რავი ნორმალურად ჩანს, 4 მაგიდა კარგად ჩანს.
მოკლედ პლუსებსაც შეეხება უკვე თქვი, რომ ახალი ფუნქციები და ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციები არის დამატებული, როგორც არის აი big blind-ზე დაალოდება, როგორც არის waiting list-ები. რაც შეეხება მინუსებს, მინუსი არის time bank-ები, შემცირებული არის time bank-ის ზომა, რაც არ არის მოსაწონი ნამდვილად. თუმცა მანდაც არის, მაგასაც აქვს რაღაც პლუსი. სხვათა შორის ისო პატარა time bank-ებია, ეგ თამაშს ააჩქარებს. ეგ ფაქტორი და დისტანცია უფრო მალე დაგროვდება. მიჩვევაზეა რა, ზოგადად მიჩვევაზეა. ეს time bank-ები ისეთი არაფერი არ არის რა. მიეჩვევი რა, ჩვეულებრივად. მაგრამ მაინც ახლა აი ერთადერთი მართლა პლუსი აჭარაბეთის რაც იყო წინა სოფტის, აი ეგ time bank-ები იყო. დიდი time bank-ი იყო, არც არ გეჩქარებოდა, ძალიან ისეთი რაღაცნაირი დინჯი თამაშის შესაძლებლობას იძლეოდა ეგ time bank-ები, მე ძალიან მომწონდა მაგალითად რა. იმედია ვიდეოში ხა ძალიან ისე არ შედის ეს იმის ხმა. თვითონ ამის ხმა. მაგრამ მეგონი ვაფშე არ შედის რაღაც იმას რო უყურებ. რაღაც მეგონი არ შედის. არა აქვს მაგას მნიშვნელობა. ზოგადად ახლა სიახლის მიღება ქართულ აუდიტორიას ჩემი გამოცდილებიდან როგორც ვიცი არ უყვარს. ადრე აჭარაბეთმა რამდენჯერმე შეცვალა სოფტი. სხვათა შორის ერთხელ ისეთი სოფტი მიკროგეიმინგის სოფტი დააყენეს, როგორც მახსოვს, ცოტა ნორმალური და რომელზეც რაღაცა ტრეკერიც შეიძლება წასულიყო და ასე შემდეგ, მაგრამ ხალხს არ მოეწონა და მე ისე გამოვიდა რომ ძალიან ბევრმა გააპროტესტა და მეც არ მომეწონა სიმართლე რო ვთქვა, მაშინ მე რეკრეაციული მოთამაშე ვიყავი და ახალი სოფტი არ მომეწონა რაღაცნაირად ვერ ვიგუე, იქაც პატარა time bank-ები იყო. როგორც მახსოვს და მოკლედ მე ისევ ტრადიციული აჭარაბეთის სოფტი დაბრუნდა. ესეთი სოფტი ახლა რასოც ახლა ვთამაშობ ამ მომენტზე, როგორც ვიცი, აქვს BetLive-საც. რაღაცა მსგავსი არა, მეგონი ზოგი იგივე სოფტია. ეს ამხენით იზოლირება ზოგადად შესაძლებელია, მაგრამ მოდი დავყოლია, აზრი არ აქვს. ისეთი ჰენდია რა, ახლა სოლერში ნახო ესეთი ჰენდი ამ პოზიციაზე რა პროფიტს გაძლევს, ისეთ პროფიტს გაძლევს, რომ აი ამდენი ოპონენტის პირობებში. ხო, კიდე არის აქ რაღაცა რეიქბექის თაობაზე რაღაცა, ხო, სანახავი. რომელიც მეგონი ჯერჯერობით საერთოდ მეგონი რაღაც საერთოდ არც კი მოუფიქრებიათ, რაღაცა იქნება ალბათ მაგრამ რეიქბექის აბავზე. მეგონი რაღაც შეტყობინება მომივიდა, ეხა აღარ მახსოვს უბრალოდ. რომ რაღაც დღეებიო, მოკლედ ეს რეიქბექი არ იქნება და მე გამოსწორდებაო რა. ორი წყვილი ზოგადად თითქმის ყველა ორი წყვილი რეიზია ხოლმე single switch-ით, მაგრამ აი ესეთი დაუკავშირებელი ორი წყვილის დარეიზებას აზრი არ აქვს. დიდი რეიქის წნეხში საერთოდ 10-იანები და 2-იანები, 9-იანები და 2-იანები, დაჟე ვალეტები და 2-იანებიც და აზრი არ აქვს. რაღაცა ერთმანეთთან რაღაცა კონექტი მაინც უნდა იყოს, ან სიტყვაზე დამები კაროლებით უზები ყოველთვის რეიზი. ორი წყვილი, რა თქმა უნდა. ისე სხვა დამები და კაროლები ყოველთვის რეიზი არ არის. ეს ახლა მეორე პოზიცია გამოვიდა, MP გამოვიდა, მაგრამ რაც არის რა, არ აქვს მნიშვნელობა. გავადიოთ Telegram-ზე. მოკლედ აი მაინც რაღაცნაირად რატოღაც აჭარაბეთს არ ეღირსა რაღაცა ჩვეულებრივი ტრადიციული აი პოკერ რუმს როგორი სოფტიც აქვს ეგეთი. ყოველთვის არის რაღაცა ესეთი ექსპერიმენტული ვარიანტებია ხოლმე რა. იყო დრო როცა აჭარაზეც იყო ჩვეულებრივი სოფტი, ქონდა კლიენტი, მაგრამ ფუნქციონალი ქონდა ძალიან მწირი. აი ელემენტარული ბლაინდებში გადაყვანაც კი არ ქონდა სოფტს და ძალიან მწირი ფუნქციონალი ქონდა. აქ ახლა ხშირად იქნებოდა 7-იანი გასაგებია, მაგრამ ოპონენტის ტეკიდან გამომდინარე იქ ძალიან ხშირად შეიძლება დამაწყობილიყო, შეიძლება ფლეშ დრო ყოფილიყო და ასე შემდეგ.
თუმცა ისე რაღაცა ჩემ მხრიდან დაყრაზე დაფიქრება არ იქნებოდა მაინდა-მაინც ზურიგო ეგეთ სიტუაციებში. სწორად დაფიქრება ზედმეტი არასოდეს არ არის. მოკლედ თრიანობაში ესე შევაფასოთ, დიდი ვიდეო რო აღარ გამოვიდეს, თრიანობაში ესე შევაფასოთ, რომ შევაფასებდი მე, რომ თრიანობაში ალბათ უკეთესობისკენ გადადგმული ნაბიჯია სოფტის ცვლილება აჭარასთვის. მაგრამ რაღაც დეტალების, აი რაღაც ნიუანსების გათვალისწინებით რა, თუ ეს სოფტი იძლევა შესაძლებლობას, რომ რაღაცეები კიდე გასტორდეს. ეს დიატრიბეთი რამდენად არის? არ არის ეს ტრიბეთი, ეს ტრიფსუითენდი არ არის ტრიბეთი საერთოდ. ხო და დამსაჯეს ჩემი აქ დავხურე სტრიტი დავჩეკოთ ოპონენტებისგან იქნება რამე აგრესია მივიღეთ drawing daddy ჩემი ნიკი ნიშნავს მაგას აი drawing daddy როცა 0% გაქვს equity როგორც ჩემს ოპონენტს ქონდა ხო, ან თრიანობაში არის ესე იგი, უკეთესობისკენ გადადგმული ნაბიჯი, ალბათ ცალსახად, დაემატა ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციები, მაგრამ აქვე დავამატოთ ის, რომ რაღაცა ნიუანსები მაინც გასასწორებელია და იმედია არის შესაძლებლობა ნიუანსების გასწორების. კაი, კიდე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჯერჯერობით მე მგონი ჩატი მე მგონი ჯერჯერობით არ მუშაობს. არაუშავს. რავი, ზოგადად ჩატი მე მგონი ცუდი არ არის. ადრე ხა ჩატში ძალიან ბევრი იგინებოდა რაღაცა, მაგრამ ნუ მაინც თრიანობაში ჩატის არსებობა მე მგონი მაინც პლუსია ვიდრე მინუსი რა. მე ეგრე მიმაჩნევით, რომ ნუ რავი, ელემენტარულად შეიძლება ვიღაცა გაიცნო ჩატში, ხო, მოგწეროს რაღაც დაგელაპარაკოს, რაღაცა შენს დაგელაპარაკო, რაღაცა აზრები გაცვალოთ რა. ჩვეულებრივი მოვლენა არის, მით უმეტეს რეკრეაციულ მოთამაშეებს ძალიან ევასებათ ჩატში დაწერა. კი, ვიღაცები იგინებიან, მაგრამ იმათო დაუბლოკოს თვითონ პოკერულმა ჩატი, ვინც იგინება, მაგრამ ეგ პრობლემა არ არის და ვინც არ იგინება, იმათ ევასებათ რა ჩატში წერა. რეკრეაციულ მოთამაშეებს ძალიან ევასებათ ჩატში წერა და რატო უნდა გაუუთიშო, ხო? ანუ ილაპარაკონ რა, გაერთონ, ანუ ხო მაგისთვის არის ეს თამაში, რომ რეკრეაციული მოთამაშეები გაერთონ და ნუ იდეაში მაგიტო არსებობს საერთოდ პოკერი, ანუ ამ ფორმით რა ფორმითაც არსებობს. ანუ პროფესიონალური პოკერი მაგიტო არსებობს საერთოდ, რომ ვიღაცები ამ თამაშით ერთობიან და ხა. ჩატი ერთ-ერთი დამატებითი გასართობი საშუალებაა და მე მგონი კარგი იქნება, რომ არსებობდეს. ლიმბი დავჩეკავ მოდი უბრალოდ. ხო, რაც შეეხება ნოცებს. ნოცები დაგვებატა, ვაჭერთ აქ. ოპონენტი შემიძლია მოვნიშნო რამე ფრად. მოდი მაგალითად ახლა ოპონენტი მოვნიშნოთ. წვანეში არა მოდი არ მინდა ჯერ ერთ წამს მოდი აი ვინ ესეთი მოვნიშნოთ ვინც უკვე რა აი მაგალითად ახლა 26 ბლაინდით ეს ფიში იქნება ხო მოვნიშნე წვანეში და აი ესეთი რაღაცა აი საერთოდ ვერ ხედავ აი ხა მაგალითად საერთოდ ვერ ამჩნევ რა ვინმე ეს ოპონენტი მონიშნული მიყავს აი ეს რაღაცა წვანე ის რო არის რა თვითონ აი ეს ქვემოთა გრაფა რო იყოს ჩასმული ცოტა ეს ან ეს გვალი რო ცოტა აფიო ჩანდეს ან რაღაცა ძალიან გაასწორებდა. ან ეს ქვემოთა მხარე რო იყოს დაუშვათ ხო ჩასმული როგორ GG-ზე არის წვანეში. გაასწორებდა რა. ამასაც ახლა ალბათ ესე თვალი მიეჩვევა, მაგრამ რაღაც ძალიან შეუმჩნეველი მარკერია ერთ სიტყვით. მარკერი არ მომეწონა ძალიან. ნოცებსაც შეეხება, ნოცი რაც კიდე დაწერე და დაემატება ესეთი რაღაცა. ეს ნორმალურია. ეს ნორმალურია, ამას არ აუშავს. მაგრამ აი მარკერი არ მომეწონა, ნოცი მომეწონა. ნუ ზოგადად ახლა ოპონენტებზე რომ ნოცის დაწერის შესაძლებლობა გაქვს ეს რა თქმა უნდა ახლა მაგას ალბათ დამატებითი კომენტარი არ ჭირდება რომ ცალსახად პლუსია და ცალსახად უკეთესი რაღაცაა. ხო. ამაზე ორი აზრი არ არსებობს. რაც შეეხება ხა ავტომატურ შესყიდვას ბლაინდებში გადაყვანას ეს ყველაფერი წინა სოფტსაც ქონდა. ახალი არ არის, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციებია.
კიდე რა შეიძლება ითქვას? რავი, მეტი ჩემთვის ესეთი რაღაცა ძალიან შესამჩნევი ცვლილებები აქ აღარ არის რა. ну ერთადერთი ხა რაც არის მინუსი, ну აი ეს ფაქტი მაინც დავყარე. არა უშავს ეს რო აი თვითონ ეს რაღაცნაირი მაინც ეს არატრადიციული რაღაცნაირი ცოტა ისეთი აი ნახევრად რაღაცნაირი ცოტა უცნაური რა შეიძლება ითქვას აი სხვანაირად ვერაფერს მაინც ეს უცნაური ის დარჩა რა სოფტი დარჩა მიუხედავად იმისა რომ ფუნქციონალის დონეზე ყველანაირი ფუნქციები აქვს აი ეს ფაქტორი მაგალითად გამორთავ ერთ მაგიდას წკაპ აი გადმოვიდა თავის მაგიდე ხა ამასაც გამორთავ გადიდება ეს მაგიდები აი რაღაცნაირი უცნაური სოფტი არის მაინც რა ეს ბრაუზერის ვერსია ნუ არ არის ბრაუზერის ვერსია გასაგები რომ აპია მაგრამ მაინც რაღაც ის ნახევრად კლიენტი ნახევრად ბრაუზერის ვერსია რაღაცა ეგ ცოტა გულდასაწყვეტია რა ბარემ აი ჩვეულებრივი ტრადიციული კლიენტი რო იყოს სადაც მაგიდა ცალკე იხსნება და ლობი ცალკე მაგალითად ხა მაგალითად ლობი მეორე მონიტორზე მიდევს ხოლმე ხო მაგისტრის მაქვს მეორე მონიტორი რო რაც ერთ მონიტორზე მაგიდა იმქონეს პირდაპირ რომელი მონიტორის მიდევს დავუშვათ და მაგაზე ვითამაშო და გვერდზე მქონეს ლობი მეორე მონიტორზე და იქ რამე ახალი მაგიდა თუ გაიხსნა თუ წავიდა ეგ შენი რაღაც ახალ მაგიდაზე რაღაცაზე ნუ ანუ საინტერესო მაგიდაზე იმაზე რაღაც თვალყური ვადევნოთ რა ხა აქ ეხა გადართე გადმორთე ესეთ მომენტში უნდა იყო რა ეგრე გამოდის მე აჰა ესე შემო აი რაღაცა ეს ძალიან არაპრაქტიკულს ხდის თამაშ სესიას რა ეგრამდე ექვემდებარება გასწორებას არ ვიცი. თუ ექვემდებარება ძალიან სასურველი იქნებოდა რომ ეგეც გასწორებულიყო. სიახლეები მაინც წინ არის, ანუ რაღაცები ეს რეიქბექი, რამე რუმე გასასწორებელია ყველაფერი, ანუ რაღაცა დეტალები გამოსასწორებელია. ალბათ რაღაცები ამ რომში შეიცვლება უახლოეს მომავალში კიდე. თავარია რომ ექშენი მიდის შეუფერხებლად, ახლა წინა სოფტი რო დადეს ამათმა ხო, რამდენიმე წლის წინ 5 წლის წინ მოხდა ეგ ამბავი. რაღაც ნორმალური სოფტი იყო, კლიენტი ქონდა. მე დაჟე ვიდეოებიც მაქვს მაგ სოფტის, ან ძველი სოფტის ჯერ კიდე რამდენიმე ვიდეო ძველ სოფტზე მაქვს გაკეთებული რა. ხო და მოკლედ კლიენტი ქონდა, ოღონდ ცოტა ესეთი რაღაცა ფრიკი კლიენტი იყო, ჩაკეთვის ღილაკი არ ქონდა და რაღაც ეგეთი. მაგრამ რაც იყო რა, კლიენტი იყო და წესიერ მუშაობდა. რაღაც ბლაინდებში გადაყვანა ავტომატური შეწყდა რაღაცას გავსი რაღაცები არაფერი არ ქონდა. თუმცა ნოტსების გაკეთების და მარკერის გაკეთების ფუნქცია ქონდა. მე შეცვალეს სოფტი და ეგ სოფტი თავიდან რომ დააყენეს ისეთი იყო რომ რავი ლამის ორმაგიდას რო გახსნედი უკვე ჭედავდა და მოკლედ ძალიან დიდი ხანი მე ეს სოფტი ამ სოფტის გასწორებებში და რაღაცებში წავიდა და ხა იმასთან შედარებით წინა სოფტთან შედარებით მოკლედ ეს სოფტი რომ დაიდო პირდაპირ ესე გაიშვა და მუშაობს ეს სოფტი და პრობლემა არ არის ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემი აზრით რა აჰა აქედან წავდექი ხა წკაფ გადაერთო უწევ ნუ გასაგები აქ მე არის აი ესეთი ფუნქცია შეიძლება გადაიყვანოს სიტყვაზე ეს ერთ მაგიდიან ვიზუალური იმაზე რა ეხლა ამასაც კი ორი მაგიდა მაქვს მაგრამ ვინც ერთ მაგიდას თამაშობს დაუშვათ შეუძლია ესე ითამაშოს ესე ჯობია ისე აი ხა ეს რო იყოს მაგიდა სიტყვაზე ესეთი მაგიდა რო იყოს ცალკე იყოს ლობი უკვე რაღაც ნორმალური იქნებოდა რა ხოსოთ აი თავისით რო აგდებს ეს კაი თავისით რო აგდებს სადაც შენი სვლა არის ეს კაი ფუნქციაა წინასწორს ეგეთი ფუნქცია არ ქონდა ტრიფსი დაგვიდეს თერნზე ზოგადად ომაჰაში ტრიფსი ისეთი მაგარი ჰენდი არ არის როგორც ჰოლდემში ძირითადად ფულ ჰაუსების ასანაზღაურებლად რიგდება ხოლმე როგორც წესი და ჩვენს ავანაზღაუროთ ფულ ჰაუსი არ ვაწყენინოთ სიამდვილეში ფლეშის ანაზღაურება მოგვიწევს ახლა როგორც ხდები ნახე დონკ ფუში იქნება რაღაც ეგეთი ეჭვება
პატარა თაიმაკია მეთქი თქვი და ისეთი პატარაც არ აღმოჩნდა. როცა ელოდები ვიღაცას პატარა არ გიჩვენებ. არა უშავს. აჰა. არა ეს არა. აქედან დავდგები. ეს გულისხმობდი რა, ახლა მოსანიშნი რო იყოს რომ big blind-ზე ამაყენე. ეგ კაი იქნებოდა მეთქი რა. ხო, რავი კიდე რა შეიძლება ითქვას. ნუ იქ რაღაცა ესეთი ძალიან ელემენტარული ტექნიკური რაღაცები, კომბინაციები ეშლება ხოლმე რაღაცა ესეთ რაღაცებს ახლა, ნუ არ გულისხმობ ეგ ჩვეულებრივი გასასწორებელი რაღაცა ესეთი ტექნიკური ხასიათის პრობლემებია, მაგ ეგ გასწორებადია. არანაირი პრობლემა არ არის. მოდი აბა უცებ აქ შევიხედოთ ბაინი, ბაი რაღაცა სლაიდერი ესეთი რაღაცეები ჩვეულებრივად როგორც საჭიროა ისეა. Chat settings, video chat-ი ეს вообще რა არის წარმოდგენა არა მაქვს. System settings, ну ეს გასაგებია. Table settings. ხო ეს ფუნქციები, მაგიდის ფერები, ხო ეს კარგი ფერებია. ეს ეხა ზოგადად ну აი არის ფერები, რომლებიც ძალიან თვალებში განათებს და რაღაცა. ეს აქ მაგალითად ცოტა ხავერდოვანი დაჟე წითელიც ისეთი აქვს, რომ აი ესე წითელზე მაგალითად ითამაშებ ჩვეულებრივად პრობლემა არ იქნება რა. ანუ შინდისფერი უფრო არა, გინდა ეს და გინდა ნებისმიერი ფერი. მართლა კაი ფერებია, ეს მომეწონა ძალიან. Hand history-ც კი ბატონო, მომეწონა. მოდი გადავიდეთ ისე ძველებურ იმაზე. Hand history-ც მშვენიერია. ეს ცალსახაა. რაღაც ისეთი შეგრძნება აქვს, რაღაცა უნდა მავიწყდებოდეს რა. ხო, აქ ძალიან კაია ის ფაქტი, რომ გაჩვენებს ნოტსებს, ვიღაცაზე თუ გაქვს რამე ნოტსი, მოდი იქნებ აქ ვინმე იყოს. კაი. აქედან გავიდეთ. ეს ხო ვისწავლეთ. Replay-ი გავიდეთ. კაი, მოდი აი მაგალითად აქ შევალ ხა ოპონენტებს მოვნიშნავ მაგალითად. მოდი წაინთ მოვნიშნავ. 1 და მეორე. მე გამოვალ აქედან და ამ მაგიდაზე მიჩვენებს რომ მონიშნული ყავს ოპონენტები. აი ეს ძალიან კაი ფუნქციაა. ნუ მოკლედ ეს არის ჩვენი ახალი სოფტი. ნუ ჩვენი რა გაგებით ახლა მე აქ არ ვთამაშობ, მაგრამ ვინც თამაშობს რა. ზოგადად მე ახლა აჭარაბეცე ყველაზე დიდი დისტანცია ჩემ კარიერაში აჭარაზე მაქვს თამაშები და არ გამოვირცხავ რომ ახლოს მომავალშიც დავბრუნდე ვითამაშო აჭარაზე რა. არ გამოვირცხავ ნამდვილად. შესაბამისად რავი, მარტო კარგს უსურვებდი ამ რუმს. თავარი მაინც ის არის რომ შემადგენლობები იყოს კარგი და სოფტიაც არ უნდა იყოს არა უშავს. აქ თავიძორდა ისეთი სოფტი იყო რომ ნუ ეს სოფტები მასთან შედარებით ძალიან მაგარია. მაგრამ მაშინაც თამაშობდით ხალხი და მაშინაც რაღაც გამოშვება შესაძლებელი იყო, ასე რომ მაშინ უფრო მეტის გამოშვება იყო, მე მგონი შესაძლებელი. კარგი, აქ დავასრულოთ. მაინც შეჯამების სახით გამეორდები რომ ალბათ წინ განადგმული და უკეთესობისკენ არის ცვლილება, მაგრამ ნუ ბევრი რამე ალბათ არის გასასწორებელი. ნუ მინიმუმ ამ სოფტისა და პროგრამის თუმცა ტექნიკური პროგრამული თვალსაზრისით რა ცვლილებებს და რა შესაძლებლობებსაც იძლევა ეს სოფტი. აი მაგის ფარგლებში მაინც იდეალურამდე უნდა მივიდეს ჩემი აზრით, უნდა ბარემ რა ხან ახალი სოფტია, ყველაფერი დეტალები უნდა გასწორდეს საკაიფოდ და ნუ საბოლოო ჯამში რაც იქნება, ეგ იქნება რა. კარგით, აქ დაგემშვიდობებით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში.